დაპირებული ჩართვა ბრიუსელიდან. ფრანგი ევროპარლამენტარი ტიერი მარიანი უპასუხებს ჩვენ შეკითხვებს. ფრანგი პოლიტიკოსის გამოსვლამ საქართველოზე გამართული დებატებისას განსაკუთრებული ყურადღება მიიქცია. მოგესალმებით ბატონო ტიერი და მადლობა რომ უთმობთ ქართველ მაყურებელს დროს გამონახეთ გააქვთ სურვილი და გამონახეთ რამდენიმე წუთი იმისთვის რომ ჩვენ გქონდეს ინტერვიუ თქვენთან და გაგვიზიაროთ თქვენი მოსაზრებები. ბატონ ტიერი, საინტერესო გამოსვლა გქონდათ ევროპარლამენტში ვრცლად ისაუბრეთ საქართველოს შესახებ. ევროპარლამენტის რეზოლუციის მიზანზე. მაშინ, როდესაც ჩვენი ქვეყნისთვის ძალიან მნიშვნელოვან არჩევნებამდე სულ რაღაც 8 დღე რჩება, სულ უფრო მწვავდება კონკრეტული ევროპელი მაღალჩინოსნების მუქარანარევი ტონი. თუ ქართველი ხალხი რადიკალური ოპოზიციის სასარგებლოდ არ გააკეთებს არჩევანს, ქვეყანა ევროპას დაშორდება. საქართველოს ევროპული მომავალი კი სასწორზე დაიდება. მსგავსი განცხადებები და ევროპარლამენტარების რეზოლუცია არის თუ არა პირდაპირ უცხოური ჩარევის გზით საქართველოს დემოკრატიაზე გავლენის მოხდენის მცდელობა. Écoutez, d'abord bonsoir. Chacun a compris que le moment est choisi. Vous l'avez dit vous-même, quelques jours. დიახ, მომენტია შერჩეული. როგორც თქვენ ბრძანეთ, რამდენიმე დღე გვაშორებს მარტო არჩევნებს ჩვენს მეგობარ ქვეყანაში, საქართველოში და თქვენსავით მეც მოვისმინე გარკვეული მუქარები საქართველოს მიმართ და არ დავმალავ, რომ ცოტა შოკირებული ვარ, რადგან იმ ფონზე, როდესაც ამ პარლამენტში, ევროპარლამენტში, სადაც დროს ხარჯავენ ჩინეთის, რუსეთის, ინდოეთის ჩარევის გმობაში, და უნდა საუბრობდნენ ამერიკის შეერთებული შტატების მიერ განხორციელებულ ჩარევაზე. დროს ხარჯავენ სხვა სახელმწიფოების მიმართ მუქარაზე. ევროპარლამენტის ეს რეაქციები არის სრულიად შეუსაბამო ჩემი აზრით. ვინაიდან ქართველი ხალხი ხო თავად ირჩევს საკუთარ ბედს. ჩემთვის არ არსებობს კარგი ან ცუდი არჩევანი, არის მხოლოდ ის არჩევანი, რომელსაც მე პატივინავ ცე არჩევანი, რომელსაც საქართველოს მოქალაქეები გააკეთებენ და სწორედ ეს გახვალთ მთავარი. საქართველოს აქვს ევროპული მომავალი, საქართველოს ევროპული ცივილიზაციის ნაწილია და ჯერ კიდევ არ მინდა დავიჯერო, რომ გარკვეულ ძალებს სურთ შანტაჟი საქართველოს, რომ თუ ხმას არ მისცემთ ამას, მაშინ სანქციებს დაგიწესებთ. ვფიქრობ, რომ არჩევნები უნდა იყოს გამჭვირვალე და რაც არ უნდა იყოს ამ არჩევნების შედეგი დაუშვებელია ისეთი მანევრები და ისეთი ნაბიჯების გადადგმა, რომლებიც ყოველგვარი საფუძვლის გარეშე ამ არჩევნებს და მის ლეგიტიმურობას და სამართლიანობას ეჭვის ქვეშ დააყენებდა. ქართველებს მსურს უბრალოდ უთხრა, დაფიქრდით, დააკვირდით როგორია თქვენი მომავალი, როცა ვუყურებ ქართულ პოლიტიკას, ნათელია რომ თქვენ ევროკავშირში გაერთიანებისკენ მიისწრაფვით და ეს შესაძლოა არ არის ახლო პერსპექტივა, ამიტომ აირჩიეთ თქვენი ბედი, მაგრამ აირჩიეთ თავისუფლად. ვინც გემუქრებათ და ამავე დროს გმობს საგარეო ჩარევას, მე მიმაჩნია რომ ეს უბრალოდ სულ სამსახურს გიწევთ. მე ვფიქრობ რომ ქართველებს მოსკოვის ბრძანებებს და ბრიუსელის მუქარებს მიღმაც შეუძლიათ არჩევანის გაკეთება. ძალიან საინტერესოა თქვენი შეფასება. რეზოლუციაზე ხელის მოწერა ძალიან გავს უბრალო მოწოდება შეფუთულ ალიბს უცხოელი აგიტატორებისა და უცხოეთიდან დაფინანსებული NGO-ების ხელში, რომელიც მიზნად ისახავს საქართველოს მმართველ უმრავლესობაზე თავდასხმას. ეს არის ციტატა ევროპარლამენტში თქვენი გამოსვლიდან. გითხარით უფრო მეტი იმ ინტერესის შესახებ, რომელიც ამ პოლიტიკის უკან დგას. გასაგებია ჩვენ რასაც ვხედავთ, მაგრამ თქვენ ხართ შიგნით და თქვენ უფრო მეტი იცით, ვიდრე შეიძლება ჩვენ დავინახოთ აქედან. Écoutez, quand on fait une résolution comme cela à quelques jours d'une élection, c'est pas uniquement pour donner une leçon de morale. C'est aussi pour როდესაც არჩევნებამდე რამდენიმე დღით ადრე ვიღებთ მსგავს რეზოლუციას, ეს არა მხოლოდ ჭკუის სწავლებას, არამედ სამომავლო ქმედებების დირექტივასაც მოიცავს. ჩანაწერები რეზოლუციაში როგორიცაა ღმერთო ჩემო არჩევნები გაყალბდა, ან ღმერთო ჩემო ეს კანონები არ არის ნორმალური. ზოგიერთისთვის შეიძლება ეს იყოს ალიბი, რომ არჩევნების შედეგები ეჭქვეშ დააყენოს ქუჩაში გამოსვლის მიზნით. ვფიქრობ ევროპარლამენტში ბევრია მაიდანის ნოსტალგიით, რომელიც ზუსტად 10 წლის წინ მოხდა, მაგრამ მრჩევლების საფასურს იშვიათად იხდიან.
ნახეთ რა მდგომარეობაშია უკრაინა მაიდნიდან 10 წლის შემდეგ. ფიქრობთ რომ ეს ძალიან პოზიტიური მოვლენა იყო? აშკარაა რომ თუ ხვალ საქართველოს საპარლამენტო არჩევნებში არ გაიმარჯვებს ის, ვინც ამ ევროპარლამენტარების ნაწილისთვის სასურველია, ზოგიერთი ამ რეზოლუციას ააფრიალებს და იტყვის. ეს შედეგი მიუღებელია და ჩვენ სხვა რამე გვინდაო. მე ვფიქრობ რომ დემოკრატია ხორციელდება საარჩევნო ყუთთან და არა ქუჩებში. დემოკრატია არ არის ხელისუფლების დამხობის მიზნით დემონსტრაციების და აქციების სისტემატიური ორგანიზება. საფრანგეთში მე მაგალითად ოპოზიციაში ვარ, პრეზიდენტიც ყავს, რომელიც დღეს უმცირესობაშია, მაგრამ ის კიდევ 2 წლით არის არჩეული და 2 წლის განმავლობაში იქნება პრეზიდენტი. ამას ქვია დემოკრატია და 26 ოქტომბერს, როგორიც არ უნდა იყოს საქართველოში არჩევნების შედეგი, ვფიქრობ, რომ ამ შედეგს პატივი უნდა ვცეთ. თუ უმრავლესობა გაიმარჯვებს, მე ვიქნები პირველი, ვინც მიულოცავს, თუ ოპოზიცია გაიმარჯვებს, მიულოცავ. რადგან აი ეს არის დემოკრატიის არჩევანი, ხოლო ამ რეზოლუციის მიღება ცეცხლზე ნავთის დასხმაა. საქართველოს კი ცეცხლი არ სჭირდება. თქვენ ახლა ახსენეთ მაიდანი და ამ მიმართულებით დავსვამ შემდეგ კითხვას. 2012 წლიდან დღემდე ფერადი რევოლუციების და კიური მაიდნის საქართველოში ექსპორტის წარუმატებელი, მაგრამ არაერთი მცდელობა ვნახეთ. ეს ხდება ყოველი არჩევნების წინ. ევროპარლამენტში გამოსვლისას ისაუბრეთ იმ 85 მილიონ ევროზე, რომელიც სოროსის ფონდმა საქართველოში არასამთავრობო სექტორის ნაწილს გამოუყო. თქვენი მიერ გამოქვეყნებული ცნობა არის ეს და ციფრები. ფაქტია, ევროკავშირის პოლიტიკური ელიტა თქვენს მიერ გაჟღერებულ ხმაურიან ცნობაზე დუმს. რატომ? მათი და ფონდის ინტერესები ამ შემთხვევაში ერთმანეთს დაემთხვა? Écoutez, quand j'affirme que la fondation de l'Open Society et George Soros. როცა ვამბობ, რომ ფონდმა ღია საზოგადოებამ და ჯორჯ სოროსმა 1989 წლიდან 85 მილიონამდე დახარჯეს. მე ამ ციფრებს კი არ ვიგონებ, ეს ინფორმაცია ღია წყაროებიდან მაქვს და მათი მოძიება ინტერნეტშიც არის შესაძლებელი. ეს გახლავთ სოროსის ფონდის ანგარიში და იქ თქვენ ნახავთ და წაიკითხავთ, რომ 2019 წელს კიდევ 5 მილიონი დაიხარჯა. ფიქრობ, რომ ის რაც ფრანგულად ხელმისაწვდომია, ქართულადაც უნდა იყოს ხელმისაწვდომი მოსახლეობისთვის. არანაირი საიდუმლო არ არსებობს, სოროსის ფონდი ამას თავად აღიარებს. მართალია 2019 წლიდან ახალი ციფრები და მონაცემები არ გვაქვს, მაგრამ ყველა ხედავს, რომ მას სოროს არ შეუწყვეტია თავისი აქტივობა. არის ჩარევები, რომლებსაც არ ვიტყოდი, რომ ყველა იწონებს, მაგრამ არავის არ უნდა დაინახოს ის განსაკუთრებით აქ ევროპარლამენტში. ეს ორმაგი სტანდარტების პოლიტიკა, არის ჩარევები, რომლებსაც გმობთ, არის ჩარევები, რომლებსაც ხარს უჭერენ. როდესაც ვამბობ, რომ ეს თანხები დაიხარჯა საქართველოზე გავლენის მოხდენის მცდელობისთვის, ხელისუფლების ჩამოშლის მცდელობისთვის, ვიმეორებ, რომ თუ ვინმე ჩემს სიტყვებს ეჭქვეშ დააყენებს, გადაამოწმოს ეს ინფორმაცია ინტერნეტში. ეს არის სოროსის ფონდის ანგარიში. ასევე უპრიანი იქნებოდა თუ გვეცოდინება იმ დაფინანსებისა და დახმარების თაობაზე არსებული თანხა, რომელიც მიმართული იყო იმ ქმედებაზე, რომელმაც დესტაბილიზაცია გამოიწვია საქართველოში 2019 წლიდან. ამ დროისთვის ეს ფონდი ამ თანხებს უკვე აღარ ასაჯორებს, მაგრამ ეს არის რეალურად უცხოური ჩარევა. როდესაც სხვა ქვეყნის საქმეებში უხეს გარეჩარევაზე დუმს ამჯობინებენ, ან თავად არიან ჩართულნი შანტაჟის პოლიტიკაში, ეს ევროპული ინსტიტუციების მიმართ ნდობას არ აზიანებს, მაგალითად, განცხადებები, რომ თუ მათთვის მოსაწვენ არჩევანს არ გააკეთებს ქართველი ხალხი, შეაჩერებენ ვიზა ლიბერალიზაციას. ძალიან ბევრი განცხადების ციტირება შემიძლია მოვახდინოს სხვადასხვა ევროპარლამენტარის და ევროლიდერის, მაგრამ ორს გამოვყოფ მხოლოდ ბოლო რაც მე ვნახე. მაგალითად, გერმანიის საგარეო საქმეთა სამინისტროში აცხადებენ, რომ ევროკავშირის საქართველოს ურთიერთობები, ისევე როგორც ქვეყნის გზა ევროკავშირისკენ, საფრთხის ქვეშაა და კვლავ მოუწოდებენ მთავრობას შეცვალოს ამჟამინდელი კურსი და რიტორიკა ევროკავშირის მიმართ. რას ნიშნავს ამჟამინდელი კურსი? ცოტა არ იყოს დამაბნეველი, რადგან კურსი გაცხადებული აქვს ამ ქვეყანას კონსტიტუციის დონეზეც კი, რომ აღარაფერი ვთქვათ ამ ქვეყნის მოსახლეობის უდიდეს უმრავლესობაზე, რომლებსაც სურთ ღირსებით ევროპაში შესვლა. და მაგალითად ჯოზეფ ბორელი, რომელიც ამბობს, არჩევნებზე ხალხმა უნდა გადაწყვიტოს სურთ ევროპისკენ სვლა თუ დაშორება. თქვენ როგორ შეაფასებთ ამას? C'est une évidence. აშკარაა, კი, აშკარაა, გულისხმობ, რომ აშკარაა, რომ ასეთი განცხადებების გაკეთება
ნიშნავს მოისმინეთ ქართველებო, თქვენ ჩვენი მეგობრები იქნებით, თუ ხმას მიცემთ იმას, რასაც მე მინდა. ეს ასია. მე ვფიქრობ, რომ პირველ რიგში გეოგრაფია ამ შემთხვევაში არ იცვლება, როგორც არ უნდა იყოს ხელისუფლება საქართველოში, როგორც არ უნდა იყოს მთავრობა ან მთავრობები ევროპაში. საქართველო ყოველთვის დარჩება იმავე გეოგრაფიულ პოზიციაში. საქართველოს ეყოლება იგივე მეზობლები. საქართველო ყოველთვის იქნება ევროპის დიდი საზოგადოების ნაწილი და მე არ საუბრობ და ვლაპარაკობ ევროკავშირზე, გულისხმობ ზოგადად ევროპას. ფიქრობ, საქართველოს ყოველთვის ექნება ევროპული მისწრაფება და საქართველოში ყველა რაციონალური და ჭკვიანი ადამიანი მიხვდა, რომ იმის განცხადება და თქმა, რომ თუ აირჩევთ ამ ხელისუფლებას, სანქციებს დაგიწესებთ, რომ აღარ იქნება უიზო მიმოსვლა, ეს გახლავთ სწორედ უცხოური ჩარევა. ყველა ხვდება, რომ ეს იყო და არის შანტაჟი. ყველა ხვდება, რომ როდესაც თქვენ გეუბნებიან დაგვემორჩილეთ, თორემ დაისჯებით, ეს გახლავთ შანტაჟი. ვფიქრობ, რომ ასე არ ვიქცევით, როდესაც ადამიანს პატივს ვცემთ. მე ერების ევროპის მომხრე ვარ. როგორიც არ უნდა იყოს საქართველოს არჩევანი, მე ვფიქრობ, რომ ქართველები დარჩებიან ქვეყნად, ერად და ხალხად, რომელსაც აქვს მოწოდება იყოს დიდი ევროპული ოჯახის ნაწილი. შესაძლოა ეს ახლა არ მოხდეს და არც ხვალ. მაიდრის მოვლენები მე კარგად მახსოვს. 1993 წლიდან ვარ დეპუტატი და მახსოვს ზუსტად 10 წლის წინ მაიდანი, სადაც ევროპარლამენტარები იდგნენ მოედანზე და ამბობდნენ და უკრაინელებს ეუბნებოდნენ, თუ იანუკოვიჩის მთავრობას გადააყენებთ, ხვალ ევროპაში იქნებითო. 10 წლის შემდეგ არიან თუ არა ევროპაში. სად არის უკრაინა? შეხედეთ უკრაინაში არსებულ მდგომარეობას. არის თუ არა ორმაგი სტანდარტი გამჭვირვალობის შესახებ კანონის გამო საქართველოს კრიტიკა, მაშინ როდესაც ევროკავშირის წევრი სახელმწიფოებში მოქმედებს მსგავსი კანონი და მაგალითად საფრანგეთში თქვენ სამშობლოში ახლახანს მიიღეს ამ ტიპის კანონი, რომელიც გაცილებით მკაცრია. C'est le double standard en général à l'égard de plein de pays. Voilà. Je veux dire, en Europe, il y a un ეს გახლავთ ორმაგი სტანდარტი. ზოგადად, ბევრი ქვეყნის მიმართ არის ეს დამოკიდებულება. ევროპაში ბევრ ქვეყანაში არსებობს კანონების, სადაც საუბარი ეხება უცხოურ არასამთავრობო ორგანიზაციებს, უცხო ძალას, რომელიც აწარმოებს განსაზღვრო პოლიტიკურ საქმიანობას და რომელიც ინვესტიციას დებს პოლიტიკურ ქმედებებში და ეს არის გამჭვირვალე. და ეს კარგია. ბევრ ქვეყანაში არსებობს ამ ტიპის კანონი და არ მესმის, როდესაც ევროკავშირის ფარგლებს და ორგანიზაციის გარეთყოფი ქვეყანა იღებს იგივე ზომებს, რასაც თავად ევროკავშირში იღებენ. მაშინ რატომ ვამბობთ ჩვენ და რატომ ვეუბნებით ჩვენ საქართველოს, რომ არა, ეს არ უნდა გააკეთოთ? აშკარაა, რომ ორმაგი სტანდარტი არსებობს. თუ არაევროპული ორგანიზაცია დებს ფულს ევროპულ ქვეყანაში, ის უნდა იყოს გამჭვირვალე და დეკლარირებული. მაგრამ მეორე მხრივ, თუ ის საქართველოში დებს ფულს, თურმე არ უნდა მიიღოთ კანონი, რომელიც ამის მსგავსი და ანალოგიურია, რაც ევროპაში. ყველას ესმის რომ ეს არაკითელსინდისიერი ნაბიჯი არის. გასაგებია. ასევე გკითხავთ, როდესაც ევროპარლამენტის რეზოლუციაში ჩაიწერა მოთხოვნა რუსეთისთვის სანქციების დაწესების, მანამდე კეთდებოდა მოწოდებები კონკრეტული პოლიტიკოსების მხრიდან, მოხალისე მებრძოლები მთავრობის ნებართვით ჩარტერული რეისით გაფრენილიყვნენ უკრაინაში. ქართველებს გაგვესეირნა ოკუპირებულ აფხაზეთსა და ცხინვალის რეგიონში. მართველი პარტია ყველა ამ მოთხოვნის ფონზე მოქმედებდა ქვეყნის და ქართველი ხალხის ინტერესებიდან გამომდინარე. როგორ ფიქრობთ, ქართული ოცნების გამარჯვების შემთხვევაში გარე ძალები, რომლებიც ამ განცხადებების უკან დგანან, შეეცდებიან თუ არა მორიგი არეულობის მოწყობას, რომ ხელისუფლების იმ ძალებისთვის გადაბარებას ცადონ, ვინც საქართველოში მეორე ფრონტის გახსნაზე მოაწერს ხერს. ანუ კონკრეტული ძალები არსებობენ თუ არა რეალურად, ვინც ოცნებობს ახლა, რომ საქართველოში იყოს მეორე ფრონტი. Vous savez, moi je répète, je n'ai pas de parti pris dans cette élection. Je soutiens ni la majorité ni l'opposition. Je dis simplement qu'on choisisse l'intérêt. ვიმეორებ, რომ ამ არჩევნებთან დაკავშირებით მე მიკერძოება არ მაქვს. მე არც უმრავლესობას ქართულ ოცნებას უჭერ ხარს და არც ოპოზიციას. მე უბრალოდ ვამბობ, რომ ჩვენ ვირჩევთ ქართველი ხალხის ინტერესების ყველაზე მაღლა დაყენებას, მაგრამ თითოეულ ერთს თავისი გეოგრაფიიდან გამომდინარე აქვს ეს ინტერესები. ეს არის ის, რაც ალბათ არასდროს არ შეიცვლება. საქართველო არის რუკაზე იქ, სადაც ის მდებარეობს და ყავს ის მეზობლები, რომლებსაც თქვენ ჩემზე უკეთესად იცნობთ. და ძალიან ადვილია, რომ საფრანგეთში, იტალიაში ან ესპანეთში მყოფმა ადამიანმა თქვას,
და უთხრას ქართველებს, რომ თქვენ უნდა დაუწესოთ სანქციები თქვენს მეზობელს. სამხედრო მოქმედებებიც კი უნდა დაიწყოთ და მეორე ფრონტი გახსნათ. მე მახსოვს, რაც მოხდა 2008 წელს, მახსოვს რჩევა, რომელიც ზოგიერთმა მისცეს საქართველოს მთავრობას 2008 წელს და მე ჩემზე უკეთ იცით რა მოხდა 2008 წელს აგვისტოში. ვინ მოვიდა თქვენს დასახმარებლად? ან ამერიკის შეერთებულმა შტატებმა რამდენი ჯარისკაცი გამოაგზავნა, რამდენი ჯარისკაცი გამოაგზავნა ევროპამ? ვიმეორებ, რომ საფასურს ეს მრჩევლები არასოდეს არ იხდიან. არ მგონია, რომ საქართველოს რაიმე ინტერესი ჰქონდეს ამ ტიპის კონფლიქტში შესვლის, იმ კონფლიქტში, რომელიც მისი არ არის პირველ რიგში. თქვენი მთავრობა გადაწყვეტს რა სურს, მაგრამ ფრონტის გახსნა ტერიტორიების დასაბრუნებლად, რომლის დაბრუნებაც დიპლომატიური და მოლაპარაკებების გზით შეიძლება, სამხედრო მოქმედებების დაწყება ამ მიზნით არაპრაგმატულია. ვიმეორებ, ანუ ვინ მოვა თქვენს მხარდასაჭერად იოლია სანქციებისკენ მოწოდება, როცა საქართველოს ან რუსეთის საზღვრიდან 1000-ობით კილომეტრის დაშორებით იმყოფები. რას ეტყვით თქვენ ქართველ ხალხს არჩევნებამდე 8 დღით ადრე, რომელიც მზად არის გადამწყვეტ ბრძოლაში საკუთარი ქვეყნის ინტერესები დაიცვას. უნდა მოусმინონ გარე დირექტივებს, თუ უნდა ენდონ მრავალ საუკუნოვან ისტორიულ გამოცდილებას. თქვენ ძალიან კარგად იცით ქართველი ხალხის ხასიათი და მთელი ის ისტორია, რაც გავიარეთ ამ საუკუნეების განმავლობაში. Je vous explique que je suis contre les ingérences, donc je ne vais pas en faire. Je n'ai pas de conseil à donner au peuple géorgien. Le peuple géorgien est intelligent, le peuple géorgien connaît la réalité de la situation, il connaît la მე გეტყვით, რომ წინააღმდეგი ვარ ყველა სახის ჩარევის. ქართველი ხალხი ჭკვიანია, ქართველმა ხალხმა იცის არსებული ვითარება, იცის გეოპოლიტიკური საფრთხეები, რომელიც არის სამხრეთ კავკასიის რეგიონში. მე უბრალოდ ვეტყოდი ქართველ ხალხს, რომ ყველა ვინც გიბიძგებთ კონფლიქტში შესვლისკენ და ჩართვისკენ, ყველაზე ცუდი არის ომის სურვილი, ხოლო ყოველთვის საუკეთესო სურვილი არის მშვიდობის სურვილი. ვიმეორებ, რომ 2008 წელს თქვენ მარტო დარჩით. ეს კონფლიქტი რუსეთ-უკრაინის ომისგან განსხვავებით შედარებით ხანმოკლე იყო, მაგრამ თქვენ უკვე იცით, რას ნიშნავს ეს ომი და მგონია, რომ თუ ეს კონფლიქტი კვლავ გაღვივდება, თქვენ კვლავ მარტო დარჩებით. ერთადერთი რაც შემიძლია უთხრა ქართველებს არის გამოსავალი ქვეყნის სტაბილურობისთვის გახლავთ აირჩიონ თავიანთი სულით და სინდისით. გამოსავალი, რომელიც მათ არ წაიყვანს დაძაბულობისკენ და კონფლიქტისკენ, რომლისკენაც ზოგიერთ სურს რომ გიბიძგოთ. ზოგჯერ ეს ადამიანები არ არიან საუკეთესო მეგობრები. ძალიან დიდი მადლობა. მიუხედავად იმისა, რომ ახლა ღამის პირველის ნახევარია, მთელი საქართველო ელოდებოდა თქვენს გამოსვლას. ტიერი მარიანი, ფრანგი ევროპარლამენტარი იყო იმედის ეთერში და ძალიან საინტერესო პოზიცია გაგვიზიარა. ეს არის სიმართლე, რომელიც უნდა იცოდეთ. ერთმანეთს